გადავინაც ლოთ ქალაქ სენაკში და გაგაცნოთ 25 წლის დამწყები ფერმერი მურმანგვასალია, რომელმაც ერთი წლის წინ საკუთარ სახლში ფრინველების პატარა ფერმა გააშენა. მას ყავს უიშვიათესი სახეობის ფრინველები, რომელსაც განსაკუთრებულად უვლის და უყვარს თავისთავად ცხადია. ახალგაზრდა ფერმერის მთავარი სურვილია გააკეთოს კონტაქტური ზოოპარკი, რადგან ყველა მსურველს ჰქონდა შესაძლებლობა გაეცნოს უიშვიათეს სახეობებს. სახეობის ფრინველებს. შემდგომ გადავინაცვლოთ მანათობელი კოკოსკენ ლიკა კვარაცხელიასთან, რომელიც ძალიან გემრიელ კერძს მოგზაურობს. ყველა და ყველაფერი ანათებს მოკლედ. ეს არის ჩემი საფრთხეს ერთ-ერთი გამორჩეული ფრინველი, არაუკანის ჯიში, რომელიც დევს ლურჯი შეფერილობის უქოლესტერინო კვერცხს. ბავშვობიდან მოყოლებული, ყოველთვის ჰქონდა ინტერესი სოფლის მეურნეობის მიმართ. დაწყვეტა შემდეგ ჩამებარებინა ამ განხრით უნივერსიტეტშიც და ჩავაბარე ქუთაისში აგრონომიის ფაკულტეტზე. და თანდათან დავიწყე სოფლის მეურნეობიდან ფრინველების შეყვარებას. ერთ-ერთ ჯგუფში გავიცანი ახლა უკვე ჩემთვის ძალიან კარგი ადამიანი, მეგობარი, რომელმაც მაჩუქა ორი სხვადასხვა სახეობის კვერცხი და აქედან გამოჩეკილი წიწილები ნახე, რომ იმაზე უფრო განსხვავებული იყო, ვიდრე სამეგრელოში მინახავს, ან ზოგადად მინახავს. ძალიან დიდი ინტერესი გამოიწვია და ასევე გაოცებაც, რომ არ მქონდა ნანახი ისეთი ფრინველი, რომელსაც მაგალითად ბუმბულის მაგალითად ჰქონდა ბეწვი. ეს არის აბრეშუმის ჯიშის ქათამი, რომელიც გამოირჩევა ბუმბულის ნაცვლად აქვს ბეწვი, არის დეკორატიული სახეობა. ყოველი საფრინველში შესვლა იწვევს მოტივაციას ჩემთვის, რომ უფრო და უფრო მეტი გავაკეთო ჩემს საქმიანობაში და უფრო მეტი სხვადასხვა სახეობა მყავდეს. მყავს დაახლოებით 9 სხვადასხვა სახეობის ქათამი, რომლებიც არიან ბროილერები, ასევე ლივენურები, არაუკანები, რომლებიც ლურჯ კვერცხს ხდებიან. ასევე მყავს ვიანდოტები ოქროსფერი, ახლა ვაპირებ შემოვიყვანოთ ვერცხლისფერი ვიანდოტიც. ესენი არიან კანადური ჯიშის ინდაურები, რომლებიც ჩამოიყვანეთ გერმანიიდან. მათი სპეციფიკა გამოიხატება იმაში, რომ ზრდასრულ წონაში უკვე აღწევენ 25 კილოგრამს და საქართველოში თითქმის 5 ადამიანს ყავს ეს სახეობა. თავიდან როცა უკვე ყარად გადავწყვიტე, რომ მე ფრინველობა უფრო განვითარებინა, ჩემი ოჯახის მხრიდან რა თქმა უნდა გვერდში დგომა იყო, თუმცა ასევე იყო ხალხის ის რაოდენობა, რომელიც უარყოფითად უყურებდა ჩემს ამ განვითარებას. თუმცა ვფიქრობ, რომ ადამიანმა ის უნდა გააკეთოს, რაც მას სურს და რისკენაც ის მიისწრაფვის. ჩემს საქმიანობიდან გამომდინარე, ვფიქრობ, რომ ახალგაზრდებს ვაძლევ სტიმულს, ვფიქრობ, მეტი ახალგაზრდა უნდა იყოს ჩართული სოფლის მეურნეობაში, რომ უფრო განვავითაროთ ეს სფერო. სურს გავაკეთო კონტაქტური ზოოპარკი, რომელიც უმასპინძლებს ვიზიტორებს და ექცებათ საშუალება უკვე დამთვალიერებლებს ფრინველს ადგილზე გაეცნონ, შეეხონ და უფრო მეტი საშუალება მიეცეთ სხვადასხვა ჯიშების შესაყვარებლად.